გამარჯობა. მე კეთი ვარ და ეს უმერის გადაცემა, რომლის ახალსაც მე მოვიფიქრებთ. დღეული გადაცემაში გაგაცნობთ smart ტექნიკას, რომელიც სახლის დაჭკვიანებასა და ცხოვრების გამარტივებაში დაგეხმარებათ. მანამდე კი დაგვალაიქეთ და დაგვასაბსკრაიბეთ YouTube-ზე. დაგვადუეტეთ TikTok-ზე და გამარჯვებული ჩვენგან ბასეოსის ჰაერის დამატენიანებლებს მიიღებს. მაშ ასე. დღეს გადაცემაში მოვიწვიეთ ყველაზე მოთხოვნილი პერსასრუტები. ჰაერის დამატენიანებლები, 4+ უთო და კიდევ 1-2 უცნაური ნივთი, რომლის შესახებაც შეიძლება სულ არიცოდეთ, მაგრამ დღეს ჩვენი გადაცემიდან გაიგებთ. და ჩვენი პირველი მარია შაუმის რობოტი პერსასრუტი, რომელიც რობოტ პერსასრუტებს შორის ყველაზე ძლიერი და მძლავრია. 12 სენსორის დახმარებით აღიქვამს გარემოს, ქმნის რუკებს გადაადგილებისას და არაფერს ეჯახება. 2 სანტიმეტრამდე წინაღობებს კი თავისუფლად აღიქვამს და ახდება. მოხდის მშრალი და სველი წმენდის რეჟიმი აქვს და რაც ყველაზე მთავარია და საინტერესო, მისი მართვა აპლიკაციიდან შეგიძლიათ. აპლიკაციაში სახლის რუკას, პერსასრუტის მარშრუტს და უკვე დალაგებულ ოთახებსაც კი დაინახავთ. დასალაგებლად სახლში ყოფნაც კი აღარ არის საჭირო. ეს მოდელი იდეალური არის მასთვის, ვინც უკვე დაალაგებულ სახლში მისვლაზე ოცნებობს, მაგალითად ჩემთვის. თუ ერთი მტვერსასრუტი საკლარისი არ არის, გვაქვს მეორეც, ოღონდ პატარა. ეს მტვერსასრუტი იდეალურია ძნელთ მისადგომი კუთხეებისათვის, ცხოველის ბეწვის დასამტვერსასრუტებლად და ასევე მტვრის გადასაწმენდად. მინი მტვერსასრუტს პატარა ჯაგრისიც მოყვება, რომლითაც შეგიძლიათ კლავიატურა გაწმინდოთ. ნინა, ლეპტოპი მომაწოდე. ასე მარტივად. შეომის ეს პერსასრუტი არამარტო სახლის დასალაგებლად, არამედ მანქანის გასასუფთავებლადაც გამოგატყობათ, რადგან ძალიან მოსახერხებელია, კომპაქტური და სულ რაღაც 500 გრამს იძონის. შემდეგი სტუმარია უთო, არა ჩვეულებრივი უთო, არამედ არაჩვეულებრივი უთო, მაისტორის სტუდიაში. გამოსაყენებლად ძალიან მარტივია, გაუთავების ორი რეჟიმი აქვს, ერთი ბრტყელ ზედაპირზე გაუთავების ტრადიციულად, ხოლო მეორე ორთქლით გასწორების. თვითონ უთოს აქვს კერამიკის ზედაპირი, რაც ტანსაცმელს არ აზიანებს, ორთქლის სტერილიზაციას უკეთებს სამოს და რაც ყველაზე მთავარია, ამ უთოს სუმერული ფასია აქვს. შემდეგი სტუმარი ბუნტყლების მოსისხლე მტერია. ამით ძალიან მარტივი დანიშნულება აქვს, მისი საშუალებით შეგიძლიათ ტანსაცმელი განაახლოთ. და გადაცემის ბოლო სტუმრები არიან ჰაერის დამატენიანებლები. ეს ნივთი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ზამთარში, მაშინ როდესაც ჩართული არის კონდიციონერი ან გათბობა. გამომშრალი ჰაერისა და კანის დასატენიანებლად ხუთვეტრიან ალში შეგიძლიათ მოათავსოთ წყალი, ხოლო უკეთესი არომატისათვის დაამატოთ ნებისმიერი სახის ციტრუსი. ზუმერში ზუმერული ფასები და ჰაერის დამატენიანებლების ფართო არჩევანი გვაქვს. ეს მძლავრი ვერსიები გამოიყენება ძირითადად სახლსა და ოფისებში, მაგრამ გვაქვს ასევე პატარა ვარიანტიც, ბასეოსის ჰაერის დამატენიანებელი, რომელიც შეგიძლიათ თქვენს ოფისებში მაგიდასთან გამოიყენოთ. ბასეოსის ეს ჰაერის დამატენიანებელი კი სპეციალურად მანქანისთვისაა შექმნილი. ისეთი კომპაქტურია, რომ შეგიძლიათ ჭიქის სათავსოშიც კი ჩადოთ. ეს დიზაინი საგანგებოდ მანქანისთვისაა შექმნილი და სალონში წყალი არ დაიღურება. ასევე ამ მოდელს აქვს სენსორული ეკრანი, რომელიც ჰაერის ტენიანობას განსაზღვრავს. დღეისათვის სულ ეს იყო. დაგვიწერეთ, რომელი ჭკვიანი ტექნიკა მოვეწიოთ შემდეგი გადაცემისთვის. ის, ვინც პირველი გამოიწვევს ჩვენს დაფარულ სიტყვას, საჩუქრად მიიღეს შიაომის ელექტროჯაგრის. მორჩა ხო? გადავიღეთ. Drive it!